ეს ის ოქტავის საკითხია, მე ნატალია მალცევა ვარ. Ყველა დეტალი სრულყოფილია, მაგრამ უფრო რთულია მიაღწიოს სრულყოფილებას გაწმენდისას. მაგრამ მე ვუკეთებ დეზინფექციას. დეზინფექცია ჯერ კიდევ არ არის ყველაფერი. მოდი ჩავატაროთ ტესტი ჭუჭყის ინდიკატორით, ხედავ? შენ მართალი იყავი. აი რატომ უნდა გამოიყენოთ კომედი? კომედი არ ამხოლოდ კლავს მიკრობებს, არამედ აშორებს ღრმა და რთულ ლაგებსაც. ახლა სიზუფთავი. კომედი ღრმა წმენდის ძალაუფლება.